მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, საჯარო გაშლა, ასე თემაზე. ტაროს გაშლა წამოწყებული საქმის იღბლიანობაზე. თქვენი ჩანაფიქრი, რომელიც გაქვთ დიდი ხანია გულში და დადგა დრო, რომ უნდა წამოიწყოთ. Ანუ ესე იგი ტაროს გაშლა წამოწყებული საქმის იღბლიანობაზე. Ნახოთ აბა რა შედეგს დადებს ეს თქვენი წამოწყებული საქმე. Რამდენად იღბლიანი იქნება თქვენთვის ეს საქმე. ჩანაფიქრი შეეხება როგორც პირად ურთიერთობას, ასევე კარიერულ წარმატებას, ასევე ჯანმრთელობას და ჩანაფიქრსაც, თქვენ ჩანაფიქრს რა თქმა უნდა, როგორ ხედავს თქვენ ჩანაფიქრს ტარო. მოდით დავიწყოთ ახლა. Პირველი. თუმცა აი სქემის მიხედვით უნდა გავშალო, კი ბატონო, სქემის მიხედვით. სქემა დამიხაზია აგერ. ესე იგი, სქემის მიხედვით გაიშლება ტარო რაიდერ ვაითი. 6 შეკითხვა დაისმევა და ეს შეკითხვებია: თქვენ ამ ჩანაფიქრში, თქვენი მუხტი, თქვენი ენერგიები. მეორე შეკითხვა: რამდენად მნიშვნელოვანია ეს საქმე თქვენთვის? მესამე შეკითხვა: რა შედეგს მოგიტანთ ეს საქმე, ანუ ეს ჩანაფიქრი, რა შედეგს მოგიტანთ? ტყუილად ხომ არის იბრძვით ამ რაღაცა თქვენი ჩანაფიქრის მიღწევისთვის? მეოთხე შეკითხვა: რაც უნდა იცოდეთ, რაც უნდა გაითვალისწინოთ? მეხუთე შეკითხვა: რაც იცით, მაგრამ ვერ აკეთებთ, წინააღმდეგობა, ბარიერი. და მეექვსე შეკითხვა დაროსთან, ეს არის შედეგი, როგორი შედეგი დაიდება საბოლოოდ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც ვისაუბრებ, ვისაც წამოვა, ვისთვისაც გაჟღერდება აი ეს ინფორმაცია, რა ინფორმაციაც გაჟღერდება. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, გამოიწერეთ ტარო სარხი, რომ არ იყოთ სტუმრის სტატუსით შემოსული და არ გამოგეპაროთ აი ასეთი ვიდეოები. კარგით, დავიწყოთ. პირველი შეკითხვა, ეს არის: თქვენ ამ ჩანაფიქრში როგორ ხედავთ ტარო? თქვენ ამ ჩანაფიქრში როგორ ხედავთ ტარო? მეორე, რამდენად მნიშვნელოვანია ეს საქმე თქვენთვის? მესამე, რა შედეგს მოგიტანთ ეს საქმე, ეს ჩანაფიქრი, რა შედეგს მოგიტანთ? ანუ რაც გაქვთ ჩაფიქრებული, ის შედეგი დაიდება? ნახოთ, რა შედეგს, რა პერსპექტივებს მოგიტანთ აი ეს საქმე, ეს ჩანაფიქრი, თქვენი კმაყოფილება. ანუ მეოთხე, რაც უნდა იცოდეთ, რა უნდა გაითვალისწინოთ აი ამ გზაზე თქვენი იდეიდან ჩანაფიქრის შესრულებამდე, აი ამ გზაზე რაც უნდა იცოდეთ, რა უნდა გაითვალისწინოთ? ეს არის მეოთხე. მეხუთე, რაც იცით, მაგრამ არაკეთებთ კი არა, უბრალოდ ვერაკეთებთ. წინააღმდეგობა, ბარიერი. ვერ ეწინააღმდეგებით იმ ბარიერს, ვერ ლახავთ, არ შეგიძლიათ გადალახვა ის ბარიერი, რაც იცით, მაგრამ ვერაკეთებთ. აი ესეთი მეხუთე შეკითხვა. მეექვსე, რა არის აბა შედეგი? რა შედეგით დასრულდება აი ეს თქვენი? ხო, და შედეგი ბოლოს, მეექვსე შეკითხვა, კი ბატონო. ეხლა ვნახოთ, დავიწყოთ. პირველი: თქვენ ამ ჩანაფიქრში, თქვენი მუხტი. ნახოთ. უფ, მუხტი არის უზარმაზარი, ამას შეხედეთ. ტუზის კვერთხები, ხალხნო. ცეცხლოვანი არკანი ამოვიდა, უზარმაზარი ინტერესი გაქვთ, უზარმაზარი სწრაფვა გაქვთ და მიზანდასახულობა, რომ თქვენ აისრულოთ ეს სურვილი, უზარმაზარი ენერგეტიკა ტრიალებს, ეს არის ტუზი. და სხვათაშორის მიზნის მიღწევა ჩანს, მართალია კვალდაკვალ არის დანაკარგები,
მაგრამ ძირითადად მაინც აღწევთ თქვენ მიზანს. Ну, პრინციპში ამის მერე აღარ ზღირს გაშლა, მაგრამ მაინც ვნახოთ, აბა წყალქვეშა დინებები და რაღაცეები გვაქვს გასაგები, რა ხდება. მეორე, რამდენად მნიშვნელოვანია ეს საქმე თქვენთვის, ხო? აი, რამდენად მნიშვნელოვანია ეს მაგეთ საქმე თქვენთვის. ძალიან მნიშვნელოვანია. შეიძლება ითქვას, რაღაცას დააღწევთ თქვენ თავს, აი რაღაც ისეთ სიტუაციას დააღწევთ თავს, რომელიც აი აქამდე აი პირდაპირ გახრჩობდათ. აი რაღაცნაირად ძალიან ძიმე იყო, აუტანელი იყო ეს სიტუაცია და ეს ჩანაფიქრი კი, როცა განხორციელდება, თქვენ განთავისუფდებით აი ამ სიმძიმისგან, ამ ძიმე სიტუაციისგან. შეიძლება ეს იყოს, შეიძლება შეეხებოდეს ფინანსურ საკითხებს, შეიძლება შეეხებოდეს პირად ურთიერთობას, გესმით? აი ზოგადად ვსაუბრობ, ესე იგი, ტაროს გაშლა წამოწებული საქმის იღბლიანობაზე. შეიძლება ეს წამოწებული საქმე ეხებოდეს პირად ურთიერთობას, კარიერას და ბიზნეს, ჯანმრთელობის თემას, თქვენ ჩანაფიქრს, რაც გაქვთ ჩაფიქრებული ზოგადად აი ამ თემაზე. ჩვენ ვსაუბრობთ, ესე იგი, წამოწებული იდეის, წამოწებული თქვენი საქმის იღბლიანობაზე. მეორე, ესე იგი, ვიმეორებ, რამდენად მნიშვნელოვანია ეს თქვენთვის? თქვენთვის ძალიან, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. თქვენ განთავისუფლდებით, შეიძლება ითქვას, ენერგოვამპირული რაღაცა ისეთი სიტუაციისაგან, რომელიც გართმევთ ენერგიებს, სასიცოცხლოდ აუცილებელ ენერგიებს. თქვენ გადარჩებით მრავალ დაავადებას, ასე პირდაპირ რო ვთქვათ, რომ გამომარტოთ ესე მარტივად, გადარჩებით მრავალ და ძიმე დაავადებებსაც, ალბათ ემოციურ, ნერვულ დაავადებებს და ყველაფერი ემოციებიდან და ნერვებიდან არის საერთოდ, დათრგუნულობიდან და დეპრესიიდან, და თქვენ განთავისუფლდებით აი ამ სიტუაციიდან, ამ ენერგოვამპირული სიტუაციიდან, რაც თქვენ გიღრნით აი ამ ნერვებს, გულს, ემოციებს და ზოგადად თავს ვერ გრძნობთ კარგად. მესამე, რა შედეგს მოგიტანთ ეს საქმე? ეს ჩანაფიქრი, ნახოთ, რა შედეგს დადებს, აბა. სასწაული არ არის, ტრიუმფალური სვლა. აგივთქვი კიდევაც პირველი არკანის მერე შეიძლება აღარც გავშალოთ მეთქი, მაგრამ ნუ დამაინტერესდა მაინც თქვენთვის, რომ იცოდეთ ეს ყველაფერი, ტრიუმფალური სვლა. თქვენ აღწევთ თქვენს მიზანს და აქ ჩანს, იცით, ის ადამიანები, ვინც თქვენს გვერდით განან, ვინც გითანაგრძნობენ და ვინც გულშემატკივრობენ, ვისაც უყვარხართ, მაგრამ არიან ისეთებიც, რომლებიც ჩურით არიან თქვენს მიმართ, რომელთაც არ მოეწონებათ თქვენი ეს გამარჯვება. ამიტომ ასეთ ადამიანებთან იყავით ახლოს მეგობრულად, ან საერთოდ თუ არ შეგიძლიათ მეგობრული მათთან ეს ურთიერთობის დამყარება, მაშინ საერთოდ გაეცალეთ და დისტანცია ამჯობინეთ. მაგრამ რას გეტყვით, იცით? დისტანციაც ვერ გადაგარჩენთ, იმიტომ რომ თქვენი სიკეთე მათ ყურამდე რომ მიდის, მათში წარმოიშობა ის შური, ბოროტება. ხო, ეხლა ერთი რაღაცა გამახსენდა, ვისაც გაქვთ ნანახი და ვის არ აქვს ნანახი ქართული ფილმი, სერიალი დათა თუთაშხია, იქ არის ერთ-ერთ სერიაში ხლისტების ისტორია, ხლისტები, გახსოვთ? ბუდარა და ბუდარიღას ამბავი, ქართველები როგორ ვერ იტანენ წარმატებულ ადამიანს. აი რაღაც აი ესეთი სიტუაცია გექნება თქვენ, თქვენი წარმატება ჩანს, მაგრამ ეს თქვენი წარმატება მოკლავს ბევრს სულიერად, იმის მაგივრად რომ თქვენ მოგვაწონ. ხო, შეიძლება რომ მოგვაწონ კეთილი შურით იყვნენ, მაგრამ მოგვაწონ რომ აი მოდი მეც ისეთი კარგი ვიქნები, მეც ისე ვიშრომებ და მეც ისეთი წარმატებული ვიქნები. არა, იმათ ურჩევნიათ რომ შურით იყვნენ, ბოროტებით იყვნენ და განადგურონ ადამიანი. ამიტომ თქვენ ერიდეთ ასეთ ადამიანებს, ან მეგობრულად იყავით და ქველმოქმედება გამოიჩინეთ მათ მიმართ, რომ ცოტა შესუსტეს ეს ბოროტება და ეს შური, ან საერთოდ უნდა გადაიკარგო მათი თვალთახედვიდან. აი რა ვიცი, ეს ორიდან ერთი უნდა აერჩიოთ, რაღაც აი ესეთი სიტუაცია. ეს მესამე. მეოთხე, რაც უნდა იცოდეთ, რა უნდა გაითვალისწინოთ აი ამ გზაზე? რაც უნდა იცოდეთ, აი აქ ჩანს თქვენი იდეები, თქვენი მიზნები,
და თქვენი მიზანსრაფ რაც ჩანს, აი აშკარად ჩანს აქედან, ჩანს თქვენი წითელი პერანგი, რომელიც შემოცმული გაქვთ ზურგზე და წითელი საერთოდ აროში არის ენერგია, ენერგეტიკა. მაგრამ თქვენ არ დაგავიწყდეთ ერთი რამე, თქვენი წარსული, რომელიც საკმაოდ მყიფეა და არ არის ჯანსაღი. ეს წარსულიც არ დაგავიწყდეთ, რომ სადღაც არსებობს და შეიძლება სწორედ აი ამ წარსულიდან წამოვიდეს რაღაცა, ასე ვთქვათ, ბარიერი. კვანტი დაგიდოთ, კვანტი, ფეხი, ფეხი გზაზე. ხო გესმით? აი ამ ეს წარსულის გათვალისწინება მოგთხოვათ ტარომ, რომ ესეც არ დაგავიწყდეთ. ფრთხილად იყავით, მოკლედ. ამ წარმატების გზაზე იყავით ფრთხილად. და საერთოდ სამყარო როცა ჩვენ წარმატებას გვიგზავნის, უნდა ვიყოთ ფრთხილად. ეს არის ერთგვარი გამოცდა ჩვენი. ჩვენი კონების, ჩვენი უნარჩვევების, ჩვენი რწმენის, რომ ვიყოთ მткиცეთ, არ აგვივარდეს თავში, არ გავხდეთ ამპარტავნები და თავხედები, შევინარჩუნოთ ჩვენი ადამიანობა, მენტალიტეტი და არ დავეცეთ. გესმით? არ დავეცეთ, ნუ ახლა რა აზრით, რა მნიშვნელობით ვამბობ მე? სულიერად არ დავეცეთ რა, არ გაფუჭდეს ჩვენი სული, ჩვენ უნდა გავუფრთხილდეთ ჩვენ სულს, რაც არ უნდა დიდი სიმდიდრე გადმოვიდეს სამყაროდან. უნდა გეშინოდეთ, სულს უნდა გავუფრთხილდეთ პირველ რიგში და ძალიან გონივრულად უნდა გამოიყენოთ ყოველი მადლი, რაც სამყაროდან მოდის. ყოველი მადლი. იყავით ქველმოქმედები, ნუ აგივარდებათ თავში. ყველაზე კარგი იქნება თუ თქვენ იგრძნობთ, რომ წონასწორობას კარგავთ და ოქროშუალეს კარგავთ, ამიტომ გაეცით მეტი და დაიტოვეთ ცოტა, რომ აი ამ ცოტამ არ შეაწუხოს თქვენი სული. ესეც შეიძლება. ესეც კარგი ვარიანტია. შემდეგ მეხუთე, რაც იცით, მაგრამ ვერ აკეთებთ, წინააღმდეგობა, ბარიერი ამ გზაზე. ნუ ერთადერთი, აი აქ რაც არის ეს ბარიერი, არის ის, რომ ბრძოლა მოგიწევთ თქვენი პირადი საკითხი, პირადი საკითხების მოწესრიგებისთვის, რომ ფინანსური გადასარევად მიდის. რაც იზავთ, აი ესეა. ფინანსურში გიმართლებთ, მაგრამ პირადში რაღაცა მოხრუჭი ჩანს, აი ესეთი რაღაც დამოხრუჭება, შეჩერება ჩანს. სამყარო ბევრ რაღაცას ერთდროულად არ გვეგზავნის ხოლმე, ესეც გავითვალისწინოთ. ეს უკვე ძალიან ბევრი მოგვივა ხო რაღაცა ესე თulis თითქოს სამყარო, რა ვიცი, გვიფრთხილდება, ყველანაირად გვიფრთხილდება. შედეგი, საბოლოო შედეგი, ნახოთ როგორი დაიდება საბოლოო შედეგი თქვენთვის. ნუ სასწაული ხალხო, სასწაული კვერთხებში. კვერთხებში ხართ სულ 1, 2, 3, 4. 4 კვერთხი. ну ай асети информация მე кайხანი არ ამომსული, აი პირდაპირ დამაჟრიალა. ამას მე გადავუღებ ფოტოს და გაჩვენებთ მე ბოლოს და ფონად დავდებ ვიდეოს, აი ესე ფონად. 4 კვერთხი. გამარჯვება, თქვენი კმაყოფილება, თქვენი ბედნიერება, ვიღაცასთან ერთად ზეიმობთ. ვიღაცეები არიან, უბრალოდ ვიღაცა კი არა, ვიღაცეები არიან. უკანაც ნახეთ, ჩანან ეს ადამიანები ტაძარი ჩანს. ნუ და გავიწყდებათ მადლიერების გამოთქმა სამყაროს მიმართ, ხო? სამყარო იგივე ღმერთი. ნუ და გავიწყდებათ, ეს აუცილებელია, აუცილებელი. ასეთი წარმატების დროს კი არა და საერთოდ აი ნახეთ, აგერდევს ერთი ხუთეთრიანი. ხუთი თეთრიც რომ იპოვოს ადამიანმა ქუჩაში, ამისთვისაც დიდი მადლობა უნდა თქვათ. რატომ იცით? შეიძლება ამ ხუთ თეთრს მოყვეს დიდი წარმატება, ფინანსური წარმატება, იმიტომ რომ ეს არის ის პატარა შენაკადი, ის პატარა ნაკადული, რომელიც რაღაც მინიშნებასავით არის სამყაროში, ხო? ამას შეინახავთ საფულეში და თქვენ ცოტა ხანში დაინახავთ, რაც მოყვება ამას კუდად. შეიძლება დიდი ნაკადული, ამ ნაკადულს მოყვეს დიდი მდინარე, შეიძლება ამ მდინარეს მოყვეს დიდი ზღვა და ასე შემდეგ. ამ ასე რომ ფინანსებთან ძალიან დიდი სიბრძნე გმართებთ. აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის შემოკარგებო, მოკლედ ძალიან უმაგრესი, უმაგრესი ინფორმაცია იყო, უმაგრესი. და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე, ტაროს გაშლა, წამოწებული საქმის იღბლიანობაზე. და შევეკითხეთ 6 შეკითხვა. Ну, აღარ ჩამოუყვები ამ შეკითხვას. უყურეთ ვიდეოს თავიდან ბოლომდე. ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. მე მგონი ხედავთ ეკრანზედაც, როგორი ვიდეო შევარჩიე თემის შესაბამისი, ფინანსური ეგრეგორი, სამყაროდან მადლი და ბწყინვალება, მატერიალური ბწყინვალება.
გამოხატეთ თქვენი მადლიერება ამ შესანიშნავ ინფორმაციის სანაცვლოდ, ასე ვთქვათ, გაცვლა გამოცვლა რომ მოხდეს თქვენი მადლიერებისა და ტაროს ინფორმაციის. დალაიქეთ ვიდეო. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი შესანიშნავი ინფორმაციები, ხახნო. ასეთი შესანიშნავი ინფორმაციები. და რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველებს, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენ იქნებით უშუალოდ შემკითხველი ტაროსთან. მე არა, თქვენ. თქვენ დაუსვათ შეკითხვებს და თქვენს თვალწინ ამოვიღებ არკანებს და აგიხსნით თითოეული არკანი რას ნიშნავს. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და დაე, აი ეს ინფორმაცია ყველას აღსრულებოდეთ, ვინც ნახავს ამ ვიდეოს. მომავალ შეხვედრამდე ღვთისმფარველობა ქონოდეთ.